გამარჯობა. მე მინდა რომ გამოვეხმაურო ესეთი რაც შეჯიბრობის სახეობა როა UFC ბრძოლა წესების გარეშეს რო უძახიან ვიღაცა შარა მაგამედოვის ანუ რუსეთის მოქალაქის შარა მაგამედოვის განცხადებას რო თითქოს ჩვენ ქართველებმა უნდა უმადლოდეთ რუსებს რო ეს რა ქვია დაღესტანის ტერიტორია არა ვართ და ზოგადად ну, unda viqot amis madlieri. Akha raminda ro vtka, gulaghtilad minda qolas daudasturo pativisema, vints dagestnelia, chdilo kavkasielia da ase shemdeg. Me aranairad am idiotis ganxadebaze da am briqvis ganxadebaze, akha aravis shouratsqopas ar miwaqenen, mitumetes chdilo kavkasielebs da chven titkmis ert წნეხში გავლილი ადამიანები ვართ და ერთი ისტორია ბევრჯერ გვაკავშირებს და რა თქმა უნდა ბრძოლები იყო, ბრძოლები ყოველთვის იყო კავკასიაში რო გადახედა ჩვენ ისტორიას შარამაგამედოვმა თულად შეიძლება არ იცოდეს იმდენჯერ რაც ქართველებს და ქართველებს და საქართველოს მოსახლეობას ხმალი ქარქაშიდან ქონდეს ამოღებული იმის გულისთვის რომ დღეს არ ყოფილიყავით რუსეთის ფედერაცია თუნდაც და რო ყოფილიყავით ქართველები ანუ ახლა რა უნდა უპასუხო ამას მე სერიოზულად ეს რა უნდა უთხრა ამან არც ისტორია არ იცის არც მისი გენის და კულტურის პატივისცემა არ იცის წარმოდგენა არა აქვს საერთოდ ვინ არის და რა არის ესა უსამშობლო ადამიანი და მიუტანს ახლა იმედია ამას გადასცემს მაგას ვინმე და ხო რა რის ილუზია უნდა მქონდეს კიდე ანუ ამათი ეგრეთ წოდებული შეჯიბრება რომელიც მამლების ჩხუბს გავს პირდაპირ ამას დავარქმევ იმიტომ რომ სადაც ნებისმიერ სპორტში სადაც სპორტს გაცდება ორთაბრძოლა და გადადის ერი შეურაცხყოფაში, ადამიანების შეურაცხყოფაში, ისტორიის შეურაცხყოფაში. პირდაპირ გეტყვით, ხა შარამაგამედოვის სიტყვებზე ამ ვიღაცა მერაბმა დვალიშვილმა უნდა დაიცვას ჩვენი ღირსება და უნდა ჩავთვალო თავი კმაყოფილი რომ ვიღაცა შარამაგამედოვს გალახავს და ეს იქნება ამის პასუხი, აი ესეთ იდიოტიზმამდე როგორ უნდა დავიდე და ამათი ეგრეთ წოდებული კლუბის თუ რაცა აქ თიქ რაღაცა უნიტაზის საქმე უნდა ვაკეთო რომ ეს მივიჩნიო თვითკმაყოფილებად არანაირად და არანაირად რაც მე მოუწოდებ აქედან ნებისმიერ დაღესტნელს რომ გადაავლოს ამ კაცის საქციელს თვალი და სასურველია თუ ვინმე გასცემს მისი ქვეყნიდან ამას სერიოზულ პასუხს აი მე ამაზე მე განცხადებას ვერ გავაკეთებ და იმას რაც შეეხება იმ ეგრეთ წოდებულ სპორტს მე არც ის არ მომეწონა მერაბდვალიშვილმა და უპასუხე კიდე შეურაცხყოფა რომ მიაყენა დიდი სამამულო ომის ვეტერანებს არც ის არ მომეწონა გულახდილად გეტყვით აგერ იმ თოფურიამ რუს ჟურნალისტს რო დაუძახა ეს ვინ მოიყვანა ბიჭო აქო უბრალოდ ტონი არ მომეწონა იმიტომ რომ თვლი რო სპორტსმენს დამსახურებულ ადამიანს ტიტულიან ადამიანს ასეთ ტონში საუბრის უფლება არ უნდა ჰქონდეს და ვისაც დიდი ძალა აქვს ზოგადად იმას ყოველთვის მოეთხოვება დიდი პასუხისმგებლობა და ამ კიდე ამ ეგრეთ წოდებული ტუალეტის თუ ორგანიზაციის ამ UFC-ს დამფუძნებლებს მინდა ახედან უთხრა რა რომ გადახედონ თავიანთ პოლიტიკას რას აკეთებენ ზოგადად თუ ამათ უნდათ პოლიტიკა მაშინ გამოაცხადონ თავი პოლიტიკურ ორგანიზაციად და გაანებონ თავი ამ სპორტულ შეჯიბრებებს თუნდაც ამათ განცხადებების კეთება და რაღაცა ტრიბუნები გააკეთონ იმიტომ რომ ვიღაცის ისტორიას ვიღაცის კულტურას შეურაცხყოფა მიაყენონ გააკეთონ განცხადება თუ არა და მაშინ დააწესონ გარკვეული ზღვარი იმისთვის რომ ნებისმიერ მებრძოლ სპორტსმენს ან ამ ეგრეთ წოდებულ ჯგუფის წევრს ხო რომელსაც ძალიან სერიოზულ ფულად ამბებს უხდიან და მე პირდაპირ გეტყვით მიჩნევა იმის ილუზია რომ ვიღაცა ამას იყენებს პოლიტიკურ ტრიბუნად და გეოპოლიტიკური აზროვნების მიხედვით ჰიბრიდული ომისთვის ხო მისცენ გარკვეული შეზღუდვები რომ მებრძოლმა უნდა იბრძოლოს და არა უნდა იმღეროს იქ და არა პოლიტიკა უნდა აკეთოს იქ ჩემი სურვილი იქნება ეს რომ გაკეთდეს იმიტომ რომ ნებისმიერი ადამიანი ამ ყველაფრის მერე გრძნობს გაღიზიანებას და მათი ამოცანა თუ ემსახურება იმას რომ ჩამოაგდონ საზოგადოებაში შუღლი და დაპირისპირების ეგრეთ წოდებული მუხტი აწიონ ეროვნული ისტორიული თუნდაც ფასეულობითი შეურაცხყოფის საფუძველზე მაშინ იყოს ეს ყველასთვის ცნობილი და მე როგორც ასეთი მე როგორც უყურებ ამას ხო ზოგადად არა მარტო ამ UFC-ში ზოგადად ამ სპორტში ეგრეთ წოდებულში რაღაცნაირი მონაწილეების მხრიდან ერთმანეთზე შეურაცხყოფა დამცირება ხელისაწევა და ზოგადად არასპორტული საქციელი უკვე იქცა კანონად და ჯობია ამას ყველამ მიაქციოს ყურადღება ვისაც რა თქმა უნდა ეს ეხება თორე წინააღმდეგ შემთხვევაში ეს სპორტი გადავა თუ თავს საერთოდ
sportat miichneven da identifitsireben ase ძალმომრეობით ფიზიკურ უპირატესობად, რაც საერთო ჯამში შეეწინააღმდეგება ნებისმიერ ღირსეულ იდეას, რომელიც ყველა ძლიერ ადამიანს უნდა გააჩნდეს. ღირსების კოდექსის გარეშე, მორალის გარეშე ნებისმიერი ძალმომრეობა ესა ახურობა და მეტი არაფერი. აი ამის თქმა მინდოდა მე. მე თავს ვალდებულად ვთვლიდი ეს განცხადება, გამეკეთებია და გავაკეთე კიდევაც და კარგ მთქმელს ჯიგრებო, უნდა კარგი გამგები. Da, მე ყოველთვის ვაგებ იმ სიტყვებზე პასუხს, რომელიც მე ვთქვი და რა ისე, როგორც ამას შეიძლება სხვები უკეთებდნენ ინტერპრეტაციას და იგებდნენ. Მადლობთ ყურადღებისთვის.